ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. გადაცემის სპონსორია ლილი რატიანის კლინიკა. ძველ სახსრის დაავადებათა მკურნალობა მაღალეფექტური უნიკალური მეთოდით, რომელიც დაფუძნებულია საუკუნეებით გამოცდილი ტრადიციული მცენარეული მალამოების და თანამედროვე კლასიკური მედიცინის მიღწევების ჰარმონიულ კომბინაციაზე. ქირურგიული ოპერაციისა და თაბაშირის გარეშე. ლილი რატიანის კლინიკა. თბილისი, პრობაკიძის 7. გესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, მე ნინო ვარ, მეუნარგია. იგეგმება თუ არა 202 საჯარო სკოლაში ცვლილებები, რა სიახლეს უნდა ველოდოთ. ამ თემაზე ისაუბრებენ გადაცემის სტუმრები, განათლების სამინისტროს ინკლუზიური განათლების განვითარების სამმართველოს უფროსი ეკად გებლაძე და უსინათლოთა კავშირის სოციალური დაცვის სამსახურის ხელმძღვანელი ნანა პრეგვაძე. შეგახსენებთ, ჩვენი საკონტაქტო ნომრებია 292 11 88 292 11 99 და გვირეკეთ თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია, გააქტიურდეთ სოციალურ ქსელში, მოგწერეთ Facebook ჩვენ აქ ვართ რადიო ემედი. მოგესალმებით ქალბატონებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგბრძანდით გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. მეც ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება, თემა აქტუალური და საინტერესოა. ქალბატონო ეკა, როგორც აღნიშნე, გარკვეული ცვლილებები იგეგმება 202 საჯარო სკოლაში და თუ შეიძლება ვისაუბროთ ამ ცვლილებების შესახებ, რას გეგმავს განათლების სამინისტრო? განათლების სამინისტრო, კერძოდ ინკლუზიური განათლების მიმართულებით დაგეგმილი გვაქვს ძალიან ბევრი აქტივობები და რიგი ცვლილებები, არა მარტო უსინათლო, ასე ვთქვათ, 202 საჯარო სკოლაში, არამედ ზოგადად ინკლუზიური განათლების მიმართულებით. რახან დღევანდელი თემა არის სწორედ უსინათლო მოსწავლეების განათლება, აქცენტს გავაკეთებ ამ კუთხით და ვიტყვი, რომ 203 საჯარო სკოლაში 202 საჯარო სკოლაში დღესდღეობით სწავლობენ უსინათლო და სუსტად მხედველი მოსწავლეები. ჩვენ თუ საუბრობთ დღესდღეობით ინკლუზიურ განათლებაზე და ჩვენი გუნდის ხედვა არის ესეთი, რომ ინკლუზიური განათლება ის განვითარების თუ სისტემა წავა ინკლუზიური განათლების განვითარებით, სწორედ უსინათლო და სუსტად მხედველი მოსწავლეებიც ეტაპობრივად, როდესაც სისტემა იქნება და სკოლა იქნება მზად ამისთვის, უნდა ჩაერთონ ინკლუზიურ განათლებაში. და 203 სკოლა გახდეს, ასე ვთქვათ, ის ცენტრი, რომელიც, ასე ვთქვათ, დაეხმარება საჯარო სკოლებს უსინათლო მოსწავლეების სასწავლო პროცესში ჩართვაში, პროცესის განვითარებაში და ასევე ეს არის სკოლა, რომელსაც აქვს უნიკალური ცოდნა და გამოცდილება თუ როგორ ასწავლონ უსინათლო მოსწავლეებს. ამასთანავე დღესდღეობით ამერიკის მთავრობის მხარდაჭერით იწერება სტრატეგია თუ როგორ ვასწავლოთ უსინათლო მოსწავლეებს, რომლის, ასე ვთქვათ, პილოტირებას და გამოცდას სწორედ ამ სკოლაში დავიწყებთ 2015 წლიდან. და ის სტრატეგიები თუ განვითარებულ ქვეყნებში როგორ ხდება უსინათლო მოსწავლის განვითარება, უნარების განვითარება, ცხოვრების უნარების, სხვადასხვა უნარების, სასწავლო პროცესში ჩართვა, სხვადასხვა საგნების, ასე ვთქვათ, ათვისება, სწორედ ეს სტრატეგია გვეტყვის და ამაზე მუშაობას და გამოცდას დავიწყებთ 2015 წლიდან. ამასთანავე მნიშვნელოვანია, როდესაც ვსაუბრობთ უსინათლო მოსწავლეებზე, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში გავაკეთეთ პირველად და სწორედ ერთი კვირის წინ დაიწყო ბრაილის შრიფტის შემსწავლელი კურსები. მე ვახსენე დასაწყისში, რომ ინკლუზიურ განათლებაში უნდა მოხდეს სწორედ ამ ბავშვების ინტეგრაცია. იმისათვის, რომ მარტო ინტეგრაცია სიტყვა არ დარჩეს და ამისთვის ძალიან ბევრი ქმედითი ნაბიჯები აქვს სისტემას გადასადგმელი, მე ვახსენე, რომ პირველ ეტაპზე უნდა მოხდეს სტრატეგიის შემუშავება და იცოდეს თითოეულმა მასწავლებელმა რა სტრატეგიები გამოიყენოს, როგორ დაგეგმოს თითოეული მოსწავლის სასწავლო პროცესი, იმისთვის, რომ ეფექტური იყოს უსინათლო მოსწავლის სასწავლო პროცესში სკოლაში თანაცხოვრება. ეს ერთი, მეორე აუცილებელია იმისთვის, რომ მასწავლებელმა იცოდეს ასევე, სადაც მოხდება უსინათლო მოსწავლე ბრაილის შრიფტი. და სწორედ სისტემამ გააჩინა ესეთი კურსები და ხელს უწყობს დღესდღეობით ვიცით, რამოდენიმე სკოლაში არის უსინათლო მოსწავლე და მოვიწვიეთ ამ სკოლიდან ის მასწავლებლები და ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ, ეს მასწავლებლები დაეუფლონ ბრაილის შრიფტს.
აი ეს არის ის სიახლე და ხედვა, რასაც სისტემა ამ წუთას ხედავს და მნიშვნელოვანია ამ ბავშვებს გაუკეთოს და დაეხმაროს. დიახ, საინტერესოა, გადავხედოთ ისტორიას 202 საჯარო სკოლის. აქ მხოლოდ უსინათლონი სწავლობდნენ, თუ როდესაც საუბრობთ ინკლუზიაზე, შეიძლება დავუშვათ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე, მაგრამ არაუსინათლო ბავშვებზეც იყოს აქცენტი გაკეთებული. ანუ რა იგულისხმება ინკლუზიაში? მხოლოდ უსინათლოები თუ ყველა? კარგით, მაშინ ესე ავხსნათ. როდესაც საუბრობთ ინკლუზიურ განათლებაზე, აქ ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა. ეს იქნება usinathlo, სუსტად მხედველი, ინტელექტუალური დარღვევის მენის, არ სოციალურად დაუცველიც კი, როდესაც ბავშვი, რომელიც ეროვნულ სასწავლო გეგმებით განსაზღვრულ მიზნებს ვერ აღწევს, ამ შემთხვევაში ის ბავშვი შეიძლება რაღაცა პერიოდით, შეიძლება ერთი სემესტრით, ერთი წლით, მაგრამ რაღაცა პერიოდით ინდივიდუალური მიდგომა დაჭირდეს და ის იყოს ჩართული ინკლუზიურ განათლებაში. თქვენ ახსენეთ 202 საჯარო სკოლა, რომელიც უშუალოდ განკუთვნილია უსინათლო მოსწავლეებისთვის. დიახ, გისმენთ, დიახ. უსინათლო მოსწავლეებისთვის. დღეს როგორ ხდება ამ სკოლაში ჩარიცხვა? როდესაც მულტიდისციპლინური გუნდი აფასებს ბავშვს და მისი დასკვნის საფუძველზე, თუ ბავშვი არის უსინათლო ან სუსტად მხედველი, ამასაც თავისი საზღვრები აქვს, ანუ უნდა ვიცოდეთ მხედველობა რა მდგომარეობაში და იმის მიხედვით ხდება ამ სკოლაში ჩარიცხვა. თუ მულტიდისციპლინური გუნდის დასკვნა არ იქნება შესაბამისი, ბავშვი მიდის უკვე საჯარო სკოლაში. ჩვენ ამ თემაზე საუბარს განვაგრძოთ რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. გადაცემის სპონსორია ლილი რატიანის კლინიკა. ტრადიცია, გამოცდილება და პროფესიონალიზმი თქვენი ჯანმრთელობის სამსახურში. ლილი რატიანის კლინიკა, თბილისი, რობაქიძის 7. თანამედროვე კლასიკური მედიცინის მიღწევების ჰარმონიული კომბინაციით ლილი რატიანის კლინიკა გთავაზობთ ძველ სახსრის დაავადებათა მაღალ ეფექტურ სამკურნალო პროცედურებს. კლინიკაში ეფექტურად ქირურგიული ოპერაციისა და თაბაშირის გარეშე მკურნალობა მწვავე მოტეხილობების უნიკალური ეტაპობრივი და უმტკივნეულო ჩასწორებით და შეხორცებით, მცენარეული საშუალებებით, თანამედროვე ფიქსატორებით, მაქსიმალურად მოკლე დროში სრული რეაბილიტაციით. დავუბრუნდეთ თემას. შეგახსენებთ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები ბრძანდებიან განათლების სამინისტროს ინკლუზიური განათლების განვითარების სამმართველოს უფროსი ეკატგებუაძე და უსინათლოთა კავშირის სოციალური დაცვის სამსახურის ხელმძღვანელი ნანა ფრეგვაძე. ჩვენ საუბრობთ 202 საჯარო სკოლაში. განვიხილეთ უკვე ქალბატონმა ეკამის საუბრა პირველ ბლოკში, იგეგმება თუ არა ცვლილებები და რა სახის ცვლილებები. ჩვენ შევჩერდით საკითხზე 202 საჯარო სკოლა მხოლოდ უსინათლოთათვის თუ ყველა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის. მე დავიწყებ კიდევ თავიდან დავიწყებ ასე ვთქვათ იმ პროცედურებს, როგორი ირიცხება, როგორ ხდება მოსწავლის ჩარიცხვა 202 საჯარო სკოლაში. ხდება ვთქვათ განაცხადის აკეთებს მშობელი, ამის მერე ეს განაცხადი ეგზავნება მულტიდისციპლინურ გუნდს, რომელიც შედგება ფსიქოლოგებისგან, სპეცმასწავლებლებისგან, ეს ჯგუფი აფასებს ამ ბავშვს და შესაბამისი რეკომენდაციით მიდის ეს ბავშვი 202 სკოლაში. ეხა დღესდღეობით საჯარო სკოლაში გამოჩნდნენ მოსწავლეები, რომლებსაც გააჩნიათ მრავალმხრივი დარღვევა. აქ არ არის მხოლოდ უსინათლო მოსწავლე, აქ შეიძლება ინტელექტუალური დარღვევაც ჰქონდეს. დღესდღეობით ამ სკოლაში სწავლობს ასევე ეთნიკ მოსარგებლე მოსწავლე. მე ჩემთვის როგორც ცნობილია საზოგადოების მხრიდან და უსინათლო კავშირის მხრიდან და თვითონ საჯარო სკოლიდანაც არის ასე ვთქვათ ფორიაქი იმისი რომ როგორ მოხდება ამ ბავშვების ჩართვა ამ სასწავლო პროცესში და რას გაუკეთებს სკოლა და თითოეულ ამ მოსწავლეს. პრობლემა აღმოჩნდა ის, რომ ისტორიულად ესეთი ტიპის ბავშვები ამ სკოლაში, ესეთ სკოლაში არ დადეს, საერთოდ არ დაყავდათ სკოლაში, მაგრამ საბედნიეროდ მშობლების ცნობიერება, ასე ვთქვათ, ამაღლდა, ასე ვთქვათ, და დღესდღეობით დაიწყეს ოჯახებიდან ამ ბავშვების სკოლაში წამოყვანა, რაც ძალიან მიხარია. თუმცა სისტემა მართლა რაღაცა, ასე ვთქვათ, ჩიხში მოექცა. იმისთვის, რომ ყველა ბავშვისთვის და თუ ვიძახით, რომ სკოლა არის თითოეულ მოსწავლეზე უნდა იყოს ორიენტირებული და მას უნდა ჰქონდეს ინდივიდუალურად მიდგომა და სკოლა არის მოსწავლის, სკოლამ უნდა დაიწყოს ფიქრი იმაზე, რომ რა პირობა, რა გარემო შეუქმნას თითოეულ მოსწავლეს. შესაბამისად გაჩნდა ისეთი მოსწავლე, რის გამოცდილებაც აქამდე სკოლას არ ქონია.
და ამასთან დაკავშირებით ჩემი პირადი მოსაზრება, რომ ის მრავალმხრივი დარღვევის მქონე მოსწავლე, რომელიც დღესდღეობით სწავლობს 202 სკოლაში და არის უსინათლო, უნდა სწავლობდეს ამ სკოლაში. თუმცა ჩვენ უნდა ვიფიქროთ დამატებითი სერვისზე, რომელიც უნდა შეუქმნათ ამ ბავშვებს. ქალბატონი ანა, თქვენი პოზიცია მაინტერესებს. ქალბატონმა ეკამ ბრძანა, რომ უნდა შეიქმნას დამატებითი სერვისი ასეთი ბავშვებისთვის. თქვენ რა სიტყვით? მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა მადლობას გიხდით მოწვევისთვის. მსგავსი პრობლემები ძალიან აქტუალურია და მნიშვნელოვანი ჩვენთვის. რაც შეეხება დამატებით სერვისებს, ზუსტად ამაზეა ძირითადად საუბარი, რომ უსინათლოთა სკოლაში დღეს დაინერგა ტენდენცია, რომ მრავალი დარღვევის მქონე ბავშვები უნდა მივიღოთ. მე დიდი პატივისცემას და მოკრძალებით ვიხდი ქედს მათ წინაშე. ძალიან მნიშვნელოვანი, ყველა ადამიანს აქვს უფლება მიიღოს განათლება, მაგრამ არა ჩემ ხარჯზე, არა ვთქვათ ეტლით მოსარგებლის ხარჯზე, არა მენტალური შეზღუდვის მქონე ადამიანის ხარჯზე. ზუსტადაც რომ ამ ადამიანებს სჭირდებათ განსაკუთრებული სერვისი და არ უნდა ხდებოდეს ეს ადამიანები მენტალური შეზღუდვის მქონე ადამიანი და უსინათლო ადამიანი ერთად არ უნდა იყონ და არ უნდა ხდებოდეს საგაკვეთილო პროცესი მათთან ერთად, იმიტომ რომ მაგალითად არის ადამიანი, რომელიც უხეშად რომ თქვა, თუმცა კიდევ როგორც აღვნიშნე, ქედს ვიხრი ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანის წინაშე, იმიტომ რომ მეც თავად მხედველობის პრობლემა მაქვს. ადამიანი ბავშვი, რომელსაც პამპერსის გამოცვლა ჭირდება და ელემენტარად იმის უნარჩვევები არ აქვს, რომ მან ტუალეტში გასვლა მოითხოვოს და შეიძლება საგაკვეთილო პროცესზე მოხდეს უსიამოვნო რამ. გარდა ამისა, ბავშვი, რომელიც ფსიქიური პრობლემების მქონეა, მე უსინათლო ზივა გაკვეთილზე შეიძლება ის წამოხტეს, ვერც კი დააკავოს ვინმე და გამპუტოს გაკვეთილზე მაგალითად. აი, ცოცხალი მაგალითებით ვიძახი ამ ყველაფერს. და მსგავსი ან ბავშვები, რომლებიც აი ხმებს გამოსცემენ, ისეც კივიან, თქვათ, იმიტომ რომ პრობლემა აქვს ნამდვილად ამ ბავშვებს და ძალიან რთულია ასეთ ბავშვებთან ერთად მუშაობა. გარდა იმისა, რომ ეტლით მოსარგებლე ბავშვი მივიდა 202 უსინათლოთა სკოლაში, მაშინ, როდესაც პანდუსი არ აქვს სკოლას. მე არ ვფიქრობ, რომ რომელიმე კანონში წერია, რომ ეტლით მოსარგებლე ბავშვი პედაგოგებმა ეტლიანად აიყვანონ ხელში და ატარონ კიბეებზე. ესეც დისკრიმინაციაა. ასევე დისკრიმინაცია ის, რომ ამ ბავშვებს, ისეთ ადამიანებს, რომლებიც ვერ ახერხებენ, თქვა, დამოუკიდებლად საყოფაცხოვრებო საქმიანობის განხორციელებას, ისეთ უნარჩვევებს, რაც აუცილებელი ადამიანისთვის, ჭირდებათ ცალკე მომვლელები ამ ბავშვებს და არ უნდა ხდებოდეს ეს იმ ამგზდელების ხარჯზე, რომელიც თქვათ მე მენტალური შეზღუდვის არ მქონე უსინათლოს მემსახურება და თქვათ გაკვეთილის შემდეგ, როდესაც უნდა დამეხმაროს მე ამგზდელი გაკვეთილების მომზადებაში, ის იმიტომ ვერ მომეხმარება, რომ ეტლით მოსარგებლე ადამიანი, თქვათ, უნდა შეიყვანოს ტუალეტში, თქვათ, გონებრივი ჩამორჩენის მქონე ადამიანი, თქვათ, უნდა ის იმიტომ რომ ფსიქიური პრობლემები აქვს, უნდა დააწყნაროს, ხო? ანუ ეს ჩემ უფლებებს არ ღვევს და მის უფლებებსაც არ ღვევს. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ უსინათლო ადამიანმა მიიღოს სრულფასოვანი განათლება. მე მაგალითად ვამბობ იმას, რომ როდესაც მე ამერიკაში ვიყავი წასული და ნახე იქ როგორ იღებენ უსინათლოები განათლებას, გაბოროტებული დავბრუნდი იქიდან, იმიტომ რომ ვინატრე ის, რომ ნეტამ ისეთი ქვეყანაში მეცხოვრა, სადაც მეც ასე მივიღებდი განათლებას. თუმცა მისასალმებელია ის ფაქტი განათლების სამინისტროს მხრიდან, რომ ინკლუზიური განათლების კუთხით წინაბიჯები იდგმება, მაგრამ ჯერ ვერ მოვარგებთ ჩვენ რეალობას ამას, იმიტომ რომ ჩვენ მომხრენი ვართ ინკლუზიური განათლების, მაგრამ სანამ ეს პროცესი საბოლოო, სანამ სრულიად მზად არ ვიქნებით ამისთვის, ნუ დამჩაგრავთ მე უსინათლოს და ნუ შემიზღუდავთ განათლების მიღების უფლებას. და როდესაც უკვე საბოლოო ვარიანტი შეიქმნება ინკლუზიური განათლების მიღებისთვის და არ ექმნება უსინათლოს პრობლემა, რატომაც არა, ჩვეულებრივ საჯარო სკოლაში უნდა ისწავლოს უსინათლო, მაგრამ ეხლა მე უსინათლო ნებისმიერ სოფლის სკოლაში რო გამიშვა, დავრჩები განათლების მიღების გარეშე და დავიკარგები, ვერ მოვახდენ თვითრეალიზებას და ერთი პრობლემა მინდა აღნიშნო მულტიდისციპლინურ ჯგუფთან მიმართებაში, რომ შეფასება ხდება მათი დასკვნის საფუძველზე. ეხლა იყო ერთი კახეთიდან ეკომიგრანტები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო განათლების სამინისტროს და პირადად ქალბატონ თამარ ისაკაძეს მულტიდისციპლინური ჯგუფის ხელმძღვანელს, რომ მან უსინათლოთა კავშირის რეკომენდაცია გაითვალისწინა. ანუ ძალიან რთულია ის პროცესი, რომ მულტიდისციპლინური ჯგუფი აფასებს უსინათლოს ნარჩენი მხედველობის მქონე ბავშვს, თუ თქვათ ის 12-იან ან 14-იან შრიფტს კითხულობს, წავიდეს სხვაგან, არ მიიღოს განათლება უსინათლოთა სკოლაში
სკოლაში და არ ისარგებლოს იმ დამხმარე საშუალებებს, რაც ამ სკოლაში არსებობს. არც ერთ დედას არ აქვს იმის სურვილი, რომ მისი შვილი იყოს უსინათლო და ისაუბროს ამ პრობლემებზე. მე დედა, როდესაც ვამბობ, რომ ჩემს შვილს ექნება საფრთხე იმის გამო, რომ ის ჩვეულებრივ საჯარო სკოლაში ისწავლის და ვერ დაინახავს ამას და ძალით და იმის გამო, რომ არ აქვს მეტი პირობა, უნდა წაიკითხოს ეს შრიფტი, არა და მისი დაავადება პროგრესირებადია. მე ძალიან მინდა, რომ აი ესეთი პრობლემები გაითვალისწინოს განათლების სამინისტრომ და ნუ გავისტუმრებთ იმ ადამიანს უკან, რომელიც თქვა წაიკითხავს 12-იან შრიფტს, მაგრამ ჩავხედოთ მის დასკვნას და წავიკითხოთ, რომ იქ წერია მისი დაავადება პროგრესირებადია. ასეთი მოსწავლე არის კიდევ ერთი გოგა გოგოლაძე, რომლის მშობელმაც 3 წლის წინ მიმართა განათლების სამინისტროს უარი უთხრეს, იმიტომ რომ -15 აქვს ბავშვხედველობა და სათვალით რო საკითხოს უკვე თავბრუ ეხვევა, იმდენად რთულია მისთვის ეს პროცესი. 3 წელი ეს ბავშვი ფაქტურად ჩამორჩა, ვერც კითხულობს, სამადლოდ უწერენ, ნიშნებს, რომ დედა იძახის. მაისის მიმართა განათლების სამინისტროს, თუმცა ისევ უარი უთხრეს. მე გუშინ იყო დედა შეწუხებული და საკმაოდ შეშფოთებული და მომმართა მე და დავეხმარე მას და წერილობით მოგმართეთ განათლების სამინისტროს. დღეს კაპიტან თამარსაც ვესაუბრე ამის თაობაზე და მიხარია ის ფაქტი, რომ კაპიტანი თამარი ძალიან თბილად ხვდება ამ საკითხზე. პირიქით მადლობა გადამიხადა იმისთვის, რომ ჩვენ ინფორმაცია მივაწოდეთ. სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება. კაპიტანო ეკა, აქ კაპიტანმა ნანამ გააჟღერა უსინათლოთა კავშირის პოზიცია. ნუ ფაქტია, რომ გარკვეული პრობლემაა, მაგრამ პრობლემა უნდა გადავჭრათ და უნდა შეჯერდეთ განათლების სამინისტრო და უსინათლოთა კავშირი. ანუ გამოსავალი რაში მდგომარეობს, თუ შეიძლება მოკლედ, თუ ალბათ ის რომ ცალკე სერვისები შეიქმნას. თქვენი პოზიცია რა ცალკე სერვისებს ვერ დაგეთანხმებით. გასაგებია რაღაცა ნაწილს მოსაზრებას ვეთანხმები და ნაწილს ვერ დავეთანხმები. ვიტყვი იმას, რომ ნამდვილად შესაქმნელია სერვისები და დასაფიქრებელია ის, რომ ადამიანი ჭირდება დამხმარე, ამ დამხმარეზე უკვე დაიწყო ფიქრი და 2015 წლის ბიუჯეტში ეს დამხმარე ადამიანური რესურსი თითოეული ბავშვის გამოჩნდება და ის არავის ხარჯზე არ მოხდება და გვირდებით იმას, რომ ასევე იმუშავებს სამინისტრო და უკვე მუშაობს დამატებით სერვისებზე, რომელიც ასევე შეიქმნება 203 სკოლაში. და რაც შეეხება ჩარიცხვებს, ის ყველა кейსი, რომელიც თქვენ ახსენეთ თამართან ერთად ყველა ჩვენგანს გავლილი და ერთად გვაქვს გადაწყვეტილება მიღებული და ამ გიორგის საკითხი მე როგორც ვიცი კიდევ ერთხელ გავივლი, მაგრამ არ ვიცი, კიდევ ერთხელ ვნახავთ, გავივლით ამ საკითხს, აქ სხვა პრობლემა იყო და შესაბამისად თანამშრომლობისთვის, რა თქმა უნდა, განათლების სამინისტრო მზად არის, ჩვენი მიზანი არის, რომ იმის გამო, რომ ეფექტური ინტეგრაცია მოხდეს და ბავშვმა კარგი სწორი და კარგი განათლება მიიღოს, ამისთვის თანამშრომლობისთვის მზად ვარ და არასდროს უარი არ გვითქვია ამ კავშირის უსინათლოთა კავშირისთვის და რა თქმა უნდა თანამშრომლობისთვის თქვენ როცა გნებავთ მოგმართეთ, მობძანდით და დავждეთ და გავიაროთ თითეული საკითხი. ძალიან მოკლედ ასევე მეც მინდა გითხრათ კაპიტანო ეკა, რომ ჩვენც მობძანდებით და იმისთვის რომ ჩვენ ურთიერთობა გქონდეს, თქვენც მობძანდით, ჩვენთან ჩვენი კარი ღიაა და გარდა ამისა მინდა ვთქვა, რომ მულტიდისციპლინურ ჯგუფში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ კი წარმომადგენელი გეყოლებათ უსინათლოთა კავშირიდან, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ამ თემაზე საუბარს აუცილებლად განვაგრძობთ. ახლა კი მინდა დაგემშვიდობოთ მსმენელს ზუსტად 1 კვირით ვემშვიდობებით. ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.